ჰაკუნა მატატა. რასაც გამარჯვებაზე მეტად გაიგონებთ ზანზიბარში, ეს არის ჰაკუნა მატატა. ჰაკუნა მატატა ყველას გექნებათ გაგონილი ან მულტფილმებიდან, ან ფილმებიდან, ან თუნდაც ზანზიბარის ვიდეოებიდან. აქ გამარჯვების შემდეგ აუცილებლად ჰაკუნა მატატას გეუბნებიან, რომელიც ნიშნავს, რომ ყველაფერი კარგადაა. ანუ რაც არ უნდა მოწყენილი იყო, მოვლენ გეტყვიან ჰაკუნა მატატა. ანუ მთავარია კარგ ხასიათზე იყო, სხვა ყველაფერი კარგად იქნება. მოდი ახლა შევხვდეთ რამოდენიმე გამვლელს. უცაბედად, ანუ არანაირი წინასწარ შეთანხმება, ამათმა ძირითადად აქ მოსიარულებმა არც იციან ინგლისური და ვნახოთ როგორ შეგხვდებიან. ჯამბო. Uè, ciao. Hakuna Matata. Come tutto bene? Jambo. I'm not from Italy. Hakuna Matata. Hakuna Matata. Jambo. Hakuna Matata. Hakuna Matata. უბრალოდ მივესალმოთ და რას გვეტყვიან. ზოგადად აქ ყველას გადაღება არ უყვარს. ეშინიათ სოციალური მედიის ზოგადად, ზოგი არც ხმარობს, მაგრამ ზოგი პირიქით. ზოგს უბრალოდ არ გადაგაღებინებს ფულის გარეშე. ჯამბო! Good. Good. Hakuna Matata. Hi. Welcome. აი.